მართალია, რომ დასმენები იწერებოდა აი ბინის შურის ან ტანსაცმლის შურის შესაძლებლად, კი. ანუ არ არის, ანუ ეს ჩვეულებრივი ჭორები. არა, ჩვეულებრივი ჭორები არ არის. მე თვითონ მაქვს არქივში ძალიან ბევრი ესეთი ნანახი. სხვათა შორის იჭერდნენ მარტო ესეთ იმაზე კი არა, რა ქვია რაღაც დასმენების და ანუ რომის იჭერდნენ იმისთვის, რომ სტატისტიკა გაეძლიერებინათ. ანუ კვოტები ქონდათ რაღაც? კი, რა თქმა უნდა, კვოტები ყველა რესპუბლიკაში ჩამოდიოდა კვოტები. მაგალითად, სიტყვას დახვრეტილები უნდა დახვრიტოთ მაგალითად სადღაც 1000 ან რაღაცა. ნუ სიტყვაზე ვიძახ რაღაც ციფრს რა, უნდა დაიჭიროთ ამდენ. საქართველოს მწერალთა კავშირის მდივანი, პასუხისმგებელი მდივანი იყო დემეტრაძე ესე. რომელიც მწერალთა კავშირში განხორციელებული წმენდის დროს დაიჭირეს. და იმ პერიოდში მას ჰყავდა ტყუპისცალი. ვიღაც საერია ქუჩაში და ესეც დაიჭირეს. მე გარეკვა რომ ეს ტყუპისცალი არის და ნუ მას არავითარი შეხება იმ საქმესთან, რაზეც მისი ძმა დაიჭირეს, არ ქონია. მაგრამ არ გამოუშვეს და დახვრიტეს. მაინც ყოველ შემთხვევაში. ხო, იმიტომ რომ ნუ ეს უკვე იქ დაჭერ, აი მონანიებაში რომ მოვიყვანე ეს ამოსახოცები და რა ხო არ გაუშვებ უგანო, ხო? აი ზუსტად ერთიერთში არის ეს. არაფერი ისეთი უტრირებული შეიძლება ცოტა არის, მაგრამ ნუ აი რეალურ სინამდვილეს ასახავს ეს.